ოდნავ ნელაიერად. 17 წლის ბიჭი ვიყავი, ლილოს ბაზრობაზე, სასმელებით ვაჭრობდი. მერე საქონელი რომ მომყარეს, ვინერვული მოვედი სახლში, დავწექი, დავიძინე, მეორე დღეს ვეღარა ვიქექი. და ჩემმა მშობლებმა რომ მოიყვანეს ექიმი, ნერვმა დამარტყა ითხრეს უცებ და 7 წელიწადი, 6 თუ 7 წელიწადი ვერც მოძრაობდი, ვერც ვერაფერი. დედაჩემს და მამაჩემს ხეზე აყვანილი შევყავდი, ან ბოდიში და გარშუქს დამიტოვდნენ, რომ სულ ქვებით არის სამ. თქვენ ოჯახი არ გყავთ? არა. ცოლ 10 ცოლ-შვილი, 10 ცოლ-მყოლი. ვერც მოვიყვანდი, იმიტომ რომ ესეთ მდგომარეობაში ვიყავი და როგორ მოვიყვანო. გინდოდათ? კი მინდოდა, რომ ჩემ მეორე ნახევარიც და შვილიც მყოლია. ამ სამწუხაროდ ცხოვრება ისე დადგა, რომ ვერა. ყველა იმ ხალხს მივმართავ, თუ ვინმე ამ ვიდეოს ეხლა უყურებს, რომ დამიდგეთ გვერდში. ეგ არის ჩემი დიდი თხოვნა თქვენთან. რავი, ვისაც რის საშუალებაც გექნებათ, დამიდექით. აი პირველ რიგში რომ კრიშა გამაკეთებინა, რომ წყალი აღარ ჩამომივიდეს. წინასწარ დიდ მადლობას მოგეხდით ყველა იმ ადამიანს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.